2016 წლის 25 ნოემბერს საქართველოს სახალხო დამცველმა უჩა ნანუაშვილმა მორიგი საჯარო დებატები გამართა თემაზე ტრადიციით. გამართლებული ძალადობა გოგონებსა და ქალებზე. თელავის იაკობ გოგებაშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში ომბუდსმენის მიერ ორგანიზებულ დისკუსიაში მოხსენებით წარსდგნენ ადგილობრივი ხელისუფლების ჯანდაცვის სამინისტროს, არასამთავრობო სექტორის და მუსლიმთა თემის წარმომადგენლები. დებატების მთავარი განხილვის თემის თემას წარმოადგენდა ბოლო დროს განვითარებული ინფორმაცია ქალის გენიტალიების დასახიჩრების შესახებ, რომელიც ყვარლის რაიონში ეთნიკური უმცირესობით დასახლებულ სოფლებში ადგილობრივმა მოსახლეობამ რელიგიური ტრადიციების წეშოულებებით გაამართლა და არსებული ფაქტი დაადასტურა. ერთ-ერთი მოთხოვნა ჩვენი სწორედ გამოარჩევს იმაში, რომ მოხდეს სტამბულის კონვენციის რატიფიცირება. ეს არის ევროსაბჭოს მიერ მომზადებული კონვენცია, რომელიც ეხება ქალთა მიმართ ძალადობას და ოჯახში ძალადობას. საქართველომ 2015 წელს ამ კონვენციის ხელმოწერა მოახდინა, თუმცა მისი რატიფიცირება დღემდე არ მომხდარა და სწორედ ეს კონვენციაც ასევე ითვალისწინებს კონკრეტულად კრიმინალიზებას ამ დანაშაულის, რომელიც არის საუბარი და მეკითხო, რომ ამ რატიფიცირებით კიდევ ერთი ნაბიჯი გადაეტბება, იქითკენ რომ ეს პრობლემა მოგვარდეს. იქნება განხილული თვითონ პრობლემა და განხილული იქნება ის გზები, რა გზებითაც ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ ამ პრობლემის აღმოსაფრელად. რა თქმა უნდა, ეს არის აბსოლუტური ჯეშმარიტება და ჩვენი ქვეყნის და მთავრობის პოლიტიკა. სამართლიანი, თანასწორი და მშვიდობიანი გარემო ჰქონდეს ოჯახში, ოჯახის ყველა წევრს, განსაკუთრებით ქალბატონებს, და ყოველგვარი ძალადობა გამოწვეული ნებისმიერი, ასე ვთქვათ, საბაბით და მიზეზით არის აღმოსაფრელი.